ბედის უსამართლობა მიხეილ სააკაშვილის ნაცვლად ჯოკო კერი გარდაიცვალა. ზუსტად 3 საათი ადეთერშია ბოგმანიუსის საინფორმაციო გამოჩება. ნაციონალმა ენაზე იკმინა და სხვა ადამიანის სისხლი წამოუვიდა. როგორი მართლაც სხვის სისხლიანი ნაციონალი მაინტერესებს? მეცნიერების მტკიცები დედამიწა ისე უბრუნავს. როდემდე უნდა ბრუნავდეს ნაციონალების დროს დაწყიალებულ დედამიწა? მაინტერესებს მოდემდე? უკრაინაში მყოფი სააკაშვილი რესტორანში შევიდა და ოფიციანტს 4 შამფური მწვანე შეუკვეთა და 2 ქათმის გვამი. რა გქონდა ეს? ბრავოდ. არაფერი ბატონობასო, ბოღმა ნიუსის რედაქტორმა თავის მოყვას ცადა. რა კენკათო რა არის ეს? ვარმე არაფერი ბოღმისგან თავის მოკლავს ცადე და მე მგონი გადავრჩი კაცო. მერე რა კენკათო რა ეს ეს თავის მოკლავს? ბოღმა რო ყოთა დაგროვილ მაგან გადამარჩილა მე მგონი კისერში. აი მე დედა. საინფორმაციო სააგენტო მენას ძვალია რაც მოგვაწოდა ინფორმაცია რომ სააკაშვილს საქართველო ენატრება. მოგენატრე სააკაშვილო, მოგენატრე საქართველო, ჯერ სადახარ ისე მოგანატრო. უხალჭაპური სააკაშვილო. ხადამი გავსკნი გუზე სააკაშვილო. ბოღმანიუში სტუმრის დროა და დღეს ჩვენთან სტუმრად მოვიდა ბატონი რეზო ამაშუკელი, რომელიც გვეტყვით როგორ დავახციო თავი სისხლის მსმლისა სააკაშვილის გამში. ვაიმე კაც ბოღმა ჩოქს. ვაიმე. სტუმარი სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო რეზო და დიდი მადლობა რომ მომწამდით ჩვენთან სტუდიაში. გვაინტერესებს ჩვენ ქართველ ხალხს როგორ მოვიჭროთ ეს სისხლის მსმელი სააკაშვილი. ეხლა ფილიქსი მე მიდახრა თქვა რომ ამათი დრო წასულია, ჩამოკუნდა რაჭებო. აბა როგორ დაგიდეგათ ახლა აღსასრულის დღეს, აიდან მოგიდგეთ თქვენ ეგათქვით და თქვენ აღსასრულის დამდგარია. ფილიქსი თავარი მას რა ქვია სისხლის მგროვეს სააკაშვილს მინდა მიმართო. აი სადაც ახალ აი ეგ მოგაგანებ დედას გიტირებ სააკაშვილო, იმას აი შენ კაბინეტში ჩაგახრჩო. შენ მოჭრითავს მე ეს ვატარები კელკალახში. მე კანონის მოყვარული კაცი ვარ საერთოდ და კანონის ფარგლებში ვიმოქმედებ ყოველთვის. მე ეს კაცია ჩვენ დავთაშკი და კაკომინაშვილს მინდა მიმართო. ჩემო კარგო ლექსი მოგიგწყვენი ერთი. შენს ვარდისფერი კალკოტკები დაგშვენდებოდა, დაგშვენდებოდა მე რა არის დაგშვენდებოდა. აი ეს მინდა თქვა ჩემო კარგო მე ეს კაცი არა ვარ. ვიღაცას რაღაცა შევარჩიე. აი რო შეკბედით. მე ამ ხახს არ ვაპატიე წრემლები ჩემო კარგო. აი ამ ხახს არ ვაპატიე წრემლები. წამოგებული მოგწესო. და მე თუ მე ეს სააკაშვილო არაფერი არ გეპატიებ. აი წითელ კალგოტკებს ჩაგაცმე ისე როგორც აი ხახს ჩავაცვი წითელი კალგოტკები. და დაცა გეტირებს სააკაშვილო იცო. დაცა გეტირებს. ვინმე სკონია ახლა? ბუზები ბუკე უნდა დახოცო, როგორც ბუზები უნდა დახოცო და არ შემოუშვა შეთან ისე უნდა დახოცო. ნამდვილად. დიახ. აგი ბუზი ახსენებ და მომიხსენიეთ ეს. აი მასე ბუზები ვიტა ესე მართლა უნდა. ჩაგასწრიცა უნდა ეგენი საერთოდ და გაჭირეთ. შედაგასტა. აჰა. ნაციონალი იქნება ეს.
სატანი, სატანი. ეს მოდი, სატანი. სატანი, მოიცა, შედაგაცდა. ეთი წუთი გამეთიქე. მოიცა, გამრიდა. სატანი. დაიჭი აქ ეს იქნება. აი ესე უნდა დაღოსო ბათლა როგორც. ახლა უნდა. დაჭი. ბათლა როგორც. აჭი უნდა ლადილთა. ხოცო მართლა აბეთ მეტი ხისები ეჭის ხარარიან ესე ხარარიან მეტი ხისები ხარარიან მე რა ფიქრა ხოცო ბოსტურკა რეკლამა ბოღმანიუში შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია ფიჭური კავშირგაბულობის კომპანია ბოღმაქსელი გააქტიურეთ 20 ლარად პაკეტი და აგინეთ თქვენს ახლობლებს სულ რაღაც ურთიერთრად ემესიჯე შეყარებულს და გაუგზავნე ბოღმები. სადგდი ხა? რაში მისაკვია სადა? რომელი ხემი როგორ მითხარი სადა ხა? და ქანთანა ვარ. როგინდა და ქანთანა, გინდა და ქანთანა, როგინდა და ქანთანა. განვაგრძობთ გამოშვებას. მიხეილ სააკაშვილმა მეორე ბიჭის შეძენის შემდეგ გაუფორმებელი იარაღიდან ისროლა და უდანაშაულო ცა სასიკვდილოდ დაჭრა! მე თურმას მწვილს ვამბობდე, მე ხიდა მეცეს! აი ხა მაცნობები რომ ჩვენ პირდაპირ ჩართვაზე ვართ და პირდაპირ ბოღმანიუში ჩაგვერთვება ცნობილი ნათელ მხილველი და პოლიტიკოსი ქალბატონი ირმა ინაშვილი. გესმით ჩემი ქალბატონო ირმა? იგი ესეა. ნაციონალების დარწმუნებული ხართ? კალბატონო ირმა, ჩაფხუტი რატო გახურავთ? აი ამ წუთას მე შემაწყარო მომაწოდა ინფორმაცია და აი ეს შავი ბლოკნოტი კარგად დააკვირდით მეგობრებო. სადაც შავი თეთრზე წერია: ირმა ინაშვილი მოიკლას თავში აგურის ჩარტყმით. თავში აგურის ჩარტყმით. ეს ესე არ დარჩება, თავს შევაკლავ აუცილებლად. კარგად დაიმახსოვრეთ. ეკიდი არაფერია. წყაროს ხელს ჩაუვარდა და მე მომაწოდა სააკაშვილისა და ბოკერიას სატელეფონო საუბრის ჩანაწერი და მე ეს ყველაფერი შემიძლია პირდაპირ ეთერში აი ესე თქვენს თვალწინ გავუშვა და მოისმინოთ ეს ჩანაწერები. ამოგებული გაქვს ხალბატონ ირმა, გავუშვით ძალიან გთხოვთ. აუცილებლად გავუშვებ და მოусმინეთ. ალო. ბატონო? ალო, გამარჯობა, გიგა ბოკერია, როგორ ახარ? გამარჯობა, ვიშა სააკაშვილო, კარგად? გიგა ბოკერია, მისმინე ეს საქართველოს დღეს ვანადგურებ, მითხარი ერთი. საქართველოს დღეს ვანადგურებ ჩვეულებრივად. როგორ საათზე? როგორ საათზე ავიცი, მაგრამ ეს 5 საათში ვანადგურებ მე რა. 5 საათში გაანადგურებ, ხო? კარგი, მე გავანადგურებ 4 საათში. მე 3 საათში გავანადგურებ. მე 2-ში. კარგი, გაანადგურებ. გაი, აბუძაძე. ნუ თქვენ თვითონაც მოისმინეთ, ალბათ და ყველაფერი ნათელია. ჩემაწყარომ მომაწოდა ინფორმაცია, რომ სააკაშვილი, კარგად მოისმინეთ, რასაც ახლა ვამბობ, სააკაშვილი თურმე სხვის სახლებში ბუხრიდან ძვრება და სხვის შეშაზე მწვადებს წვავს. ქალბატონო, ეს უთხარი ინფორმაცია უნდა იყოს რა, ეს წყარო, ანუ მართალია? არ იტყუება? ვაიმე, რას ლაპარაკობ? როგორ უნდა შევიყვანო შეცდომაში? აგერაა სანდო წყარო და მკითხავ მე თვითონ, ხო ზუსტად იცი წყარო? კი, ბოზიშვილი ვიყო. წყარო მათ დაადასტურა ეს ინფორმაცია. გადაღება მიმდინარეობდა რა. არ, მაგრამ მე ისე მიყვარს ქალბატონ ირმა, რომ ორ წამს აგარდნით. გამარჯობა ქალბატონო ირმა. გამარჯობა გენო. მთელი ოჯახით ვიბოღმებით თქვენზე. ძალიან მიყვარხართ. ძალიან. მე თქვენი ფანიბარ. თქვენი ფანიბარ და ძალიან გთხოვთ, აი ავტოგრაფით შეიძლება. აუცილებლად მოგცემთ ავტოგრაფს, აუცილებლად. ძალიან გთხოვთ, აი ამით მომიწერეთ ხან, ეს არის ნაციონალების სისხლში ამოსვრილი ბუმბული და სისხლში ამოსვრილი ყვარი მომეცი, ძალიან კარგი. მე მივესალმები ამ ყველაფერს. აი ესე. ჩემო კარგო, ერთი წუთით. აი ეს ნაციონალების სისხლში ამოსვლელი კალი. კარგად ბრძანდებოდე. წყარო. წყარო, მითხარი კიდე რა ხდება? მითხარი წყარო, გესმის ჩემი? გესმის ჩემი წყარო?
გაქცეული სააგაშვილის ბრალია ყველაფერი, გაქცეული. ღაწის და წყალო ღაწის და. ესე იგი სააგაშვილის ბრალია ყველაფერი. აი ახლა ამ ინფორმაციის შემდეგ ჩემი წყარო გაწითლდა. თქვენ ხედავთ, ჩემი წყარო გაწითლდა. ოიცა, რატო გაწითლდა წყარო? სისხლისგან გაწითლდა? არა. ნაციონალებს სისხლიანი ხელები დაუბანიათ ჩემ წყაროს სათავეში. სისხლიანი ხელები. ხალხო, იცოდეთ რომ თავს შევაკლავ. აუცილებლად, მეც და ჩემი მომხრეები, ჩემი გულის წევრები თავს შევაკლავ. ეს საქმეში არ დაჩება. მართალი ხო თუ როდერდი უნდა? ამ საქმეს ესე არ დამტოვებ. როდერდი უნდა გაგზავნე სამსისხლის უძლების ხმა და დაუნდა მაგზენე ძამის ეს კიდე ვერ ხვდებით საერთოდ რა ხდება ქვეყანაში. კიდე ვერ ხვდებით. ვაიმე, მომიკვდეს თავი, ვაიმე. მოდიში ცოტა ბევრი მოგმა მომივიდა. ახლა კი კულტურის სიახლეები. ოზურგეთში დედამ ხუთი ტყუპი გააჩინა. კაცმა არიცის რომ გაიზრდებიან ეს ხუთი ტყუპი არჩევნებზე, რაც შემუხაზავს. ახლა კი სასიამოვნო ინფორმაცია. ბიძინა ივანიშვილი. ეს იყო ბოღმანიუსი. ჩვენ სულცოდახანში ისევ დაბრუნებით თქვენთან და ისევ დავლეთ ნაციონალების ისევ შეხურებოდ.